ძალიან ბევრი სტიგმა არსებობს ამ თემის ირგვლივ და ახლაც შესაძლოა ბევრმა გაგვაკრიტიკოს, ვინც ტელევიზორთან და თქვას, რომ ეს სულაც არაა ტელევიზიით განსახილველი თემა. ამიტომ ვიდრე ჩვენს ვებგვერდზე ეს თემა დაიდება, ჩვენი ციფრული მედიის მენეჯერს მაია გოგიტიძეს მინდა წინასწარ თხოვო, რომ ყველა უცენზურო კომენტარი წაშალოს. თუმცა როდესაც იმ პრობლემების შესახებ მოგიყვებით, რის წინაშე შეიძლება აღმოგვაჩინოს არასწორად მოხმარებულმა ჰიგიენურმა საფენებმა თუ ტამპონებმა და ამ თემის ირგვლივ არსებულმა ინფორმაციულმა ვაკუუმმა, იმედი მაქვს, რომ საზოგადოების ნაწილი მაინც დაფიქრდება იმაზე, თუ როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს არც თუ ისე პატარა პრობლემა. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ჰიგიენურ საფენებს ყოველდღიურად მილიონობით გოგონა და ქალი მოიხმარს და სიცოცხლის განმავლობაში ერთი ქალისთვის ეს რიცხვი დაახლოებით 20,000 ჰიგიენურ საფენს უტოლდება. და სწორედ ამიტომ უფრო და უფრო მეტი სპეციალისტი კატასტროფულად გაზრდილ ქალურ დაავადებებში ერთ-ერთ მთავარ დამნაშავედ სწორედ საფენებს მიიჩნევს, რადგან მწარმოებელთა უმრავლესობა ნედლეულად გადამუშავებულ ნაგავს ან ავტოპროდუქტებს იყენებს. ახლა თქვენ ნახულობთ ზუსტად იმ კადრებს, თუ როგორ მზადდება ქარხნულ პირობებში ჰიგიენური საფენები, რომლებიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ქალური დაავადებების 52%-ს უკავშირდება. მათ შორისაა საშვილოსნო სყელის ეროზია, დისპლაზია, საშოს ანთება, ციკლის დარღვევა, გართულებების შემთხვევაში კი უნაყოფობა, საშვილოსნოს მილებისა და საშვილოსნოს ანთება და ასე შემდეგ. და აი რატომ არის ასეთი საშიში უხარისხო საფენები. მათი შემადგენლობა ასეთია. საფენის ზედა ფენა შედგება გადამუშავებული ნაგვისგან ან ნავთობპროდუქტისგან, მეორე ფენა შეღებილი და არომატიზატორებით გაჟღენთილი საფარია, მესამე ფენა ცელულოზისა და პოლიმერის ნამცეცების ერთობლიობაა და მეოთხე კი გახლავთ პოლიეთილენი, რომელიც ჰაერს არ ატარებს. შეიცავს ტშსს საფრთხეს, ანუ ტოქსიკური შოკის საფრთხეს. ამგვარ წარწერას ნებისმიერი ტამპონის შეფუთვაზე ამოიკითხავთ. საფრთხე კი არც მეტი არც ნაკლები შოკია. უფრო სწორად ტოქსიკური შოკის სინდრომი, რომელიც ტამპონის გამოყენების დროს შეიძლება განვითარდეს. ტოქსიკური შოკის სინდრომის უშუალო მიზეზი ბოლომდე გარკვეული არ არის. თუმცა ექიმები ვარაუდობენ, რომ შოკს უეცრად განვითარებული ინფექცია იწვევს, თვით ინფექციის გამომწვევი კი სტაფილოკოკი, იშვიათად კი სტრეპტოკოკი შეიძლება იყოს. მართალია იშვიათია მსგავსი შემთხვევები, მაგრამ უყურადღებობის შემთხვევაში მეტის მეტად მძიმე შედეგი სრულდება. და სამწუხაროდ ასეთი მძიმე შედეგით დასრულდა 24 წლის ამერიკელი მოდელის ლორენ ვასერის შემთხვევა, რომელსაც ფეხების ამპუტაცია ჩვეულებრივი ტამპონის გამო დასჭირდა. გოგონა ოქროს ფეხებით, ასე იცნობენ დღეს მას უკვე სამოდელო სამყაროში და მისი უეცარი ტოქსიკური შოკის შესახებაც მსოფლიო პრესამ არაერთხელ დაწერა. სიკვდილამდე 10 წუთი იყო დარჩენილი. საავადმყოფოში 41 გრადუსი სიცხით შემიყვანეს. გულის შეტევაც გადატანილი მქონდა, თუმცა ექიმები ვერ იგებდნენ რა მოხდა, იხსენებდა ლორენი. თუმცა ყველაფერი მაშინ გაირკვა, როდესაც ინფექციონისტის შეკითხვას იყენებდა თუ არა ტამპონს მოდელმა დადებითი პასუხი გასცა. როდესაც ტამპონი ამოიღეს, აღმოაჩინეს, რომ სტაფილოკოკს შეიცავდა. ვასერს ტოქსიკური შოკის სინდრომის დიაგნოზი დაუსვეს და განვითარებულმა განგრენამ ექიმები აიძულა მოდელისთვის მუხს ქვევით ორივე ფეხი მოეკვეთათ. გოგონა ოქროს ფეხებით სამოდელო კარიერას დაუბრუნდა და ინტერნეტში საგანმანათლებლო საქმიანობა დაიწყო და ქალებს უხსნიდა, რომ წელიწადში ყოველი 1000 ქალიდან 3-4 ტოქსიკური შოკის მსხვერპლი ხდება. ამიტომაც ვასერმა და დედამისმა ტამპონების მწარმოებელი კომპანიის წინააღმდეგ სასამართლო დავა დაიწყეს. ასევე მოდელი კონგრესმენ კეროლინ მელოუნთან ერთად მუშაობს კანონპროექტის მიღებაზე, რომლის თანახმადაც ჰიგიენური საშუალებების მწარმოებელ ყველა კომპანიას უნდა დაევალოს ზუსტად ასახოს შეფუთვაზე, რისგან შედგება კონკრეტული საშუალება. სწორედ აი ამ ძალიან საშიში საფრთხეებიდან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ ქუჩაში გამოგვეკითხა ქალები იმის გასაგებად, თუ რა იციან საქართველოში ჰიგიენური საფენების სწორად მოხმარების შესახებ და ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ეს გამოკითხვა. თუ შეიძლება რომ მითხრათ, რას აქცევთ ყურადღებას ქალის ჰიგიენური საფენების შეძენისას და თუ შეუქმნია თქვენთვის როდესმე ჯანმრთელობის პრობლემა ამას? არა, ზოს არ შეუქმნია და რა ვიცი ხრა. რა გითხრა არ ვიცი, ჩვეულებრივად. ბოდიში და ალერგიულ ფონს იწვევს, კი, ბევრ შემთხვევაში ყოფილა. არის გარკვეული კაცრავად საფენები, რომელიც იწვევს რაღაც ალერგიას და პრეტენზია გამოუთქვიათ გოგონებს, კი, ბევრჯერ მსვენია ეგ რაღაც ახლობლებში. აი არასდროს არ დავფიქრებულ ვარ და ისე ყოველთვის უნდა დავფიქრდეთ და უნდა გვიცოდეთ რა შეიცავს ყოველთვის ისეთი ნივთი, რაც შეეხება იქალურ იმას რა თლიანობაში. კი, ჰიგიენა. დიდით ინსტრუქციის მიხედვით თქვა რა უნდა ეწეროს, რომ უსაფრთხო იყოს ჯანმრთელობისთვის. არა, ესე არ უკვირდები, სიმართლე რომ გითხრათ. ყურადღებას ვაქცევ რამდენად სქელია, თხელია,
და რამდენად ესეთია ფასადს, რა თქმა უნდა. თუმცა ჩემი დაკვირვებით დაბალ ფასიანი საფენები საკმაოდ უხარისხოა. ანუ წებოვნება ისეთი აქვს, რომ არ ჩერდება ის, სადაც უნდა გაჩერდეს. და თუ იცით, რომ აი რაც უფრო მეტ წებოვნება შეიცავს, ის უფრო მავნეა ჯანმრთელობისთვის. კი, თანით ვიცი, ცოდნის დონეზე ვიცი, მაგრამ საკვალანი დაავადების განვითარების რისკსაც უფრო ამცირებს. ანუ უფრო მეტად სასარგებლოა, ვიდრე საზიანო საბოლოო ჯამში. ფასის მიხედვით ვარჩევ ხოლმე და ხარისხს ვაქცევ ყურადღებას, თუმცა ესე დეტალები არ მაქვს. ანუ კონკრეტული წესები იცით, თქვა რა შეიძლება მიაქციოთ ყურადღება, რომ ჯანმრთელობის პრობლემა არ შეგექვნათ? არა. უხარისხიანი უნდა იყოს და რა თქმა უნდა, ჩემთვის კომფორტული უნდა იყოს. თუ იცი, აი რომელი ნიუტიერებაა ჯანმრთელობისთვის საშიში? არა. ძალიან დიდი ხნის წინ დედა მითხარო, რაც უფრო დაბალ ფასი ხდი, მით უფრო უხეშია და ჩემს ერთ მეგობარს ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა და შემდეგ უკვე ექიმთან კონსულტაციის შემდეგ სპეციალური საფენების გამოყენება დაიწყო. წინათაობის წარმომადგენლები ნაკლებად იყენებენ, ისინი უფრო ეკოლოგიურად სუფთა მატერიებს ანიჭებენ უპირატესობას, როგორც ვიცი, ჯერჯერობით ესე არა. თუ შეუქმნია თქვენთვის ჯანმრთელობის პრობლემა? საერთოდ არ ხმარობ და არ ვიცი არაფერი. როგორც მოისმინეთ, გამოკითხულთა თითქმის აბსოლუტურმა უმრავლესობამ არ იცის ან არასწორად იცის, თუ როგორ უნდა შეარჩიოს ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო ჰიგიენური საშუალება. მანამდე თქვენ მინდა გკითხოთ გოგონებო ნათიანუცა, თქვენ თუ აქცევთ რაიმეს ყურადღებას, როდესაც აფთიაქში შედიხართ, ანუ რას აქცევთ კონკრეტულად ყურადღებას, როცა საფენს ყიდულობთ? არაფერი არ მაქვს მაგ თემაზე სათქმელი, იმიტომ რომ როდესაც ეს ყველაფერი უნახე, ამის შემდეგ დავფიქრდი, რომ ერთხელაც არ შემიხედავს იქ რა შედის, რა არ შედის. ამ სამწუხარ რეალობა არის, რომ მეც აი ნათიას და შენი რესპონდენტების რიგებში ვარ, იმიტომ რომ ხო აი არაზუსტ, აი არც კი გამჩენია რაიმე ეჭვი, იმის მიხედვით რომ მე ვარ კირკიტა, ასე ვთქვათ, ეტიკეტის აი ამ შემთხვევაში არაზუსტ არ წამიკითხავს. დავქნათ ამ თაგუჭ. აი რა უნდა ქნათ, ამის შესახებ მე ვკითხე, რჩევა მე ან გინეკოლოგს თეა ქარქუზაშვილს და სწორედ ეს შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ჩვენ. ზოგადად საკმაოდ ხშირია ეს პრობლემა როგორც ქალიშვილებში, ასევე უკვე გათხოვილ ქალბატონებში, მელოგინებში, იმიტომ რომ არ იციან, არ არიან სწორად ინფორმირებულები, თუ რა სახის საფენი უნდა მოიყვანონ როგორც ყოველდღიურად, ისე ციკლის დროს და ლოგინობის ხანაში. თითქოს ბანალურია, თითქოს უპრობლემოა და ძალიან დიდი არჩევანია ბაზარზე, ასე ვთქვათ, საფენების არჩევანი ძალიან დიდია, მაგრამ რეალურად 99% ცენტმა შეიძლება ითქვას, რომ არ იცის სწორად რა უნდა შეიძინოს, რა სახის საფენი უნდა იყოს, აუცილებლად უნდა იყოს ბამბის ზედაპირიანი, არ უნდა იყოს ასე ვთქვათ ბრჭყალებში, როგორც ეს ეძახიან სეთკა ზედაპირი, რომელიც არ ატარებს ჰაერს, არ სუნთქავს, არ არის ჰაერაცია, ვენტილაცია, რაც არის პირველი იმის მაუწყებელი და იმის აქვია დიდი შანსი, ასე ვთქვათ, რომ დაიწყოს ბანალური სოკოვანი ინფექცია, გაღრმავდეს უფრო ღრმა ინფექციაში. არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ეს დეოდორანტიანი უსუნო, უსაფრთხო, საკმაოდ თხელი უნდა იყოს, რატომღაც გონიათ, ასე ვთქვათ, რომ ეს საფენი უნდა იყოს 12-24 საათი, არავითარ შემთხვევაში. სასურველია, რომ 2 საათში ერთხელ იყოს, ასე ვთქვათ, გამოცვლილი, შეცვლილი საფენი. მაგით წყდება, ასე ვთქვათ, პაციენტი, გოგონა, ქალბატონი, ანუ რაც უფრო დიდი შეცვლა და მეტი შეცვლა, გონია, რომ უსაფრთხოთ არის ზედაპირი აქვს მშრალი, ამ დროს რეალურად ის არის ბაქტერიების ბუდე, ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი საკვები პროდუქტი არის ტერმის გამრავლებისთვის და აქედან იწყება უკვე პრობლემა. თვითონ ვერც წარმოუდგენიათ, იმდენად სერიოზული პრობლემა შეუძლია შეუქმნა თავიანთ თავსაწყებული ბულვიტიდან, ეს არის გარეთა სასქეს ორგანოების ანთება, დამთავრებული ადნექსიტამდე, ბანალური ელემენტარული საფენის არასწორი შერჩევით და მოხარებით. ბოლოს შეჯამებისთვის უნდა ვთქვათ, რომ მთელ მსოფლიოში უამრავი ქალია, რომლის ჯანმრთელობა და უსაფრთხოება დაცული არ არის. აღმოჩნდა, რომ ისეთი ბუნებრივი მოვლენაც კი, როგორიც მენსტრუაციაა, მსოფლიოში უამრავი ქალისთვის უზარმაზარი დაბრკოლებების შემქმნელია, რადგან თავის არასწორი მოვლის გამო მათი ჯანმრთელობა სერიოზული საფრთხის ქვეშ დგება. ეს, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს იმას, რომ იმ საშუალებაზე, რომელმაც ქალის ცხოვრება მკვეთრად გაამარტივა, უარი უნდა ვთქვათ, არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ არის გარკვეული წესები, რომლებიც აუცილებლად უნდა დავიცვათ. სწორედ ის წესები, რაზეც ეკოლოგმა ისაუბრა და კიდევ დავამატებდი ერთს, რომ აუცილებლად უნდა გვახსოვდეს: მენსტრუაცია სირცხვილი არ არის, რადგან რომ არა ეს ბუნებრივი პროცესი არ გვეყოლებოდა შვილები და არ ვიარსებებდით ჩვენც. ამიტომ არ უნდა შეგვთხოვეს მასზე ხმამაღლა ლაპარაკი იმ მიზნით, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი და ჩვენი შვილების ჯანმრთელობა.
ძალიან დიდი მადლობა. თუ ჯამ არაფერი არის ჯამთელობაზე. კი ბატონო. ძალიან ესეთი საჭირო ინფორმაცია მივიღეთ. მადლობა თამთა შენ ამისთვის.